და რაც ასე მახსენდება, იყო ასეთი მომენტი, რომ ბარბერშოპში შევედი, ბავშვი იჭრის თმებს, იქნებოდა ასე 7-8 წლის ბავშვი მაქსიმუმ რა. ბოლო შმილი ვიყო, ბავშვი მოტრიალდა და ასე ჩემი დედა ვადირე. ბავშვი მეუნება ასეთ რაღაცას. თქვენ ის კაცი არ ბრძანდებით თუნგ თუნგ სահურს დედის მუდლი რომ გამო. აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა. ერთი ბარბერი ბავშვს ჭრის თმას, მეორე მომხმარებელიც ვინც სხვასთან იჭრის თმებს, ისიც მოbrunდა ასე მიყურებს, რომ კაცი ალბათ გაგიჟდა რა, აი ვინაო, ან თუ ვინმეს დედის მუდლი აგინდა ამ ბავშვმა საიდან იცისო და დედამისი დგას ერთი მეტრის მოშორებით დგას და მე და დედამისი ასე უყურებდით ერთმანეთს. მეთქი ბაღანა ეშლება უბეჭველი შევეშალე ვიღაცა სხვაში. კიდე იყო მეორე სიტუაცია, მაგრამ მაგის მოყოლას ჯობია გაჩვენოთ პირდაპირ რა მოხდა. მოკლედ მე და ნეა ვართ სახინგლეში. ხო და წინა ვიდეო იცი რა მაგრად გამივარდა, აი პროსტა ძალიან, რავი, ქუჩაში რო დავდივარ ყველა ვაფშე სხვანაირად მეუბნება. თუ შენ ჩემი კაი მე მოგისვენ. შენ დებილი ხარ. მე დებილი თავი გაბია დედიკოს მეთქი. შენ რა მაგარი სკიდები მაქვს შემაში არის. ზებრაზე გადასდას ელა გადაი ერთი არ წე. გადასდა არის ქალმა დაკითხა. მიყავს. რატო არ კი? მომიწყავ ეტყობი. ჭამე გეხვეწები რა, ჭამე რომ იმ გაცივდება და ეხა მოვიდა და დღეს ძალიან ლამაზად გამოიყურები ბაჯი. შენ რიჟო დებილო. ეს ისაა ბიჭო? ეს ისაა. დებილო სრულად დიხარ მოდი გამევწვიოთ აი. მოი მოი ისაა მოი ისაა. მოი შეხედე, კარგად შეხედე. თავი მკივა გააჯო. შეხედე. ეს ისაა ბიჭო. ისაა ისაა მგონი. რომ შემახედე გამო. აი არა, დედას თორმე არა. მე ბოზი ვიყო მაია. ბოზიშვილი იყო თუ იყოს? ბოზი ვიყო მაია. ჩემი რა ბაკონში იყოს? გეუბნები მაია. რომელი აი რომელი იცი? ტუქ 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 ტუქ. აი ბომბარდირო კროკოდილოს პიში რომ ასე. სახურია. აი მოი აქცევ შეხედე. ამდი ამდი. აქცია ჭამე ბიჭო პიცას ჭამე. წამო შენ შევედი რა წამო შენ. ბიჭო ჭამოთ? წამო წამო. ტუქ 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 ტუქ.